უნდა ვისაუბრო IDF-ის შესახებ, ანუ ინოვაციების და განვითარების ფონდის საქმიანობის შესახებ, ფონდის პროექტების შესახებ. და მე მაინტერესებს ვინ არის ის ადამიანი, ვინც არის პირველად ჩვენ ღონისძიებებზე. ხელი რო აწიოთ, აბა პირველად ვინ არის? საკმაოდ ბევრი ადამიანია და საინტერესო იქნება ჩვენი პრეზენტაცია. ეხლა მაგიქვა რა იცით ინოვაციების და განვითარების ფონდის შესახებ. ვინმე ისეთი მოხალისე ჭირდება, ვინც იცის ფონდის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია ვისაუბროთ. არის დარბაზში ვინმე ისეთი, ვინც ფონდის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია გააქვს? კი. აბა თქვი. განაცხადა მეში. ინოვაციების და განვითარების ფონდის პროექტში ჩავერთდა დაახლოებით 1 წლის წინ, როდესაც დაიწყო სახელმწიფო სამინული. სახელმწიფო სამინული იყო ის პროექტი, სადაც პატარა ვიყავი, მაგრამ მივიღეთ და აქედან უფრო მეტად გავიგე რა იყო ინოვაციების და განვითარების ფონდი და რა ხდებოდა. ინოვაციების და განვითარების ფონდის დამფუძნებელი არის ბატონი გიორგი ვაშაძე. და ეს პროექტი ახორციელებს ისეთ თვითონ ეს ფონდი ახორციელებს ისეთ პროექტებს, როგორც ეგრე სახელმწიფო სამინული, იგივე იყო მედიატორი, ახალგაზრდების მაქსიმალურად ახალგაზრდების ჩართულობით ხორციელდება პროექტები და ერთ-ერთი დიდი პროექტი არის სახელმწიფო სამინული და ზუსტად ამ პროექტის ფარგლებში იყვავებით რეფორმ ბანაკში. აი, ძალიან დიდი მადლობა. ხატია სულად გამოყენებული. რაც ელაპარაკა ხატია მესამე მნიშვნელოვანი ძირითადი თეზისებს რა თქმა უნდა შეიხო რა არის ფონდი ფონდი გახლავთ ფონდის ძირითადი იდეა გახლავთ ინოვაციურად კრეატიულად მოაზროვნე ახალგაზრდების კონსოლიდირება მთელი ქვეყნის მასშტაბით ინოვაციების განვითარების ფონდში დაახლოებით 20-მდე პროექტი ხორციელდება და როგორც ხატი აღქვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ჩვენ წარმოვადგეთ პედაგოგიკა ამ პროექტს ეს არის სახელმწიფო სამინული სახელმწიფო სამინული გააჩნია სამი ფაზა ჩვენ ესე დავგეგმეთ ეხლა მეოთხე ფაზაში გადავდივართ ვილაპარაკებ პირველ სამ ფაზაზე პირველი ფაზა სახელმწიფო სამინულის იყო როცა 12 თვითმმართველ ქალაქში დავიწყეთ პროექტის განხორციელება პროექტის შინაარსს გეტყვით რა არის პროექტი ეს შინაარსი გულისხმობს არაფორმალური განათლების კუთხით ლექციების და სემინარების ჩატარება ამ ქალაქებში 12 თვითმმართველ ქალაქში შევარჩიეთ თავდაპირველად და სადაც გამოვარჩიეთ ასე ვთქვათ 3000-მდე მონაწილე მეორე ფაზა გახდა როცა 63-ვე რაიონში, საქართველოს 63-ვე რაიონში 12000 მონაწილეს ჩართულ მოვახერხეთ პროექტში და მათ შორის ამპულის ბანაკი გავაკეთეთ ხონში და მიციკავით ალბათ იცით გორდში, რა პირობებში მოგვხდა ყოფნა და მათ შორის არის ხოროწყუ რომელმაც მიღლად გადაიკრა, გაუკლავდა იმ პირობებს რომელიც იყო, ესე ამბობ თქვენ და მეც მაგას ვამბობ, თუმცა ცუდი არ იყო ნამდვილად, იმიტომ რომ 9000-ზე მეტი ადამიანმა მიიღო ამ პროექტის მონაწილეობა და ესეც მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი იყო ჩვენს მოღვაწეობის დროს. ეხლა ვთქვათ რა არის მესამე ფაზა რა იყო? მე მოკლედ ვთქვი. მოკლედ მესამე ფაზაზე იყო რომ საქართველოში არსებობს 1029 თვითმმართველი თემი და მესამე ფაზაზე მისნა თავისართეთ რომ ვინაიდან ძირითადად ვერ მოახერხა ყველა ახალგაზრდამ მხოლოდ ცენტრში ცხოვრები და ცენტრთან ახლოს ცხოვრები ახალგაზრდებმა მოახერხეს ძირითადად პროექტში ჩართვა ჩვენ თქვით რომ 1059 თვითმმართველ თემში თემი გახლავთ სოფლის გაერთიანება თვითმმართველ თემში შევიდეთ და ამ თვითმმართველ თემშიც დავიწყოთ ამ ახალგაზრდებთან იგივე ლექციები და სემინარების ჩატარება რასაც ვატარებდით რა ლექციები და სემინარები იყო ეხლა ჩოროწყუს მაგალითზე ვილაპარაკოთ ახალია ჩვენი მეგობრები ისე იგი ჩვენ მქონდა ლექცია არაფორმალური განათლების კუთხით ერთი ლიდერობა გუნდის მართვა საჯარო გამოსვლების და დებატების ტექნიკა ხო არის რეალური ფორმა ვიტყვებ ეს არის რეალობა არის ჩვენ ჩამოყვანილი ვყავდა ამ რაიონებში ინდიანას უნივერსიტეტის პროფესორი ჩვენი მეგობარი ლევან იოსავა რომელიც ეხლა კიევში აგრძელებს საქმიანობას ასევე ჩამოსული იყო გივი ჩიქოვანი და სხვა ისეთი ახალგაზრდები რომლებიც განათლება მიიღეს ევროპაში და ცდილობდნენ ამ განათლების ახალგაზრდებისთვის გადაცემას. ეხლა ფონდის ჩვენ ვიძახით რომ ფონდი არის შესაძლებლობების პლატფორმა. რას ნიშნავს შესაძლებლობების პლატფორმა? პლატფორმა ნიშნავს იმას რომ ჩვენ ახალგაზრდა ექსპერტები ვინც არიან ფონდის ექსპერტები მიზნად დავისახეთ რომ აუცილებელია ორი პირობის არსებობა. ერთი უნდა იყოს ადამიანები, ვისაც გააჩნია რაღაცა ცოდნა ადამიანები და რა თქმა უნდა არსებობს, ვისაც ჭირდება ამ ცოდნის მიღება. ჩვენ უზრუნველყავით რომ ამ ორი ინტერესის თანხვედრა ყოფილიყო შესაძლებელი. ერთი ვისაც უნდა გასცეს ცოდნა, მეორე ვისაც უნდა ცოდნის მიღება და შევქმნით პლატფორმა, სადაც ცოდნის გამცემი და ცოდნის მიღება შევახვედრეთ და ეს არის ინტერესების თანხვედრა, როცა ამ ორი ინტერესების თანხვედრამ განაპირობა ის, რომ დღეს ამ პროექტი IDF-ის სხვადასხვა პროექტში ჩართულია დაახლოებით 15000-ზე მეტი მონაწილე და ეს ციფრი არ არის გადაჭარბებული, შეგვიძლია მე სტატისტიკების მიხედვით გავიაროთ და უფრო მეტიც შეგვიძლიათ რომ ზაფხულში თქვენი თვალით იგივე ეს ყველაფერი რომ 15000 კი არა, ბევრად უფრო მეტი ვარ, ვიდრე 15000. ეხლა რა ფაზაზე ვართ, რას ვაკეთებთ, მაგრამ მანამდე მინდა კიდე ინოვაციების განვითარების ფონდის პროექტებზე ვისაუბრო, რომელსაც ბევრს თქვენთანაც და აქ არიან მეგობრები, რომელსაც
შეხება აქვს ამ პროექტებთან, ასევე ინოვაციების და განვითარების ფონდის იმ პროექტებზე, რომელსაც ფონდი აფორცელებს საზღვარგარეთ. მოდი დავიწყოთ ფონდის ქართული პროექტებით. ეს არის პროექტები ჩამონათვალე, რომელიც ხორციელდება ინოვაციების განვითარების ფონდში, დაახლოებით 20-მდე მეტი პროექტი არის. ფონდის როგორ ეხმარება ფონდი ახალგაზრდებს? ფონდი ხელს უწყობს ახალი იდეების განხორციელებას და გენერირებას. ან ფონდს გააჩნია ოფისი 20 სართულიანი ქალაქის ცენტრში თბილისში, სადაც მოდიან ახალგაზრდები სხვადასხვა იდეები, ჩვენ ხელს უწყობთ რომ გამოიყენონ ეს სივრცე, ეს ფაქტი, ასევე ვაძლევთ შესაძლებლობას გამოიყენონ ფონდში არსებული ინფრასტრუქტურა, ასევე ხელს უწყობთ რომ გამოიყენონ ის ბაზები ახალგაზრდების თავიანთ პროექტების გავრცელებისთვის, რომელიც ჩვენთან გაგვაჩნია. პირველი ვილაპარაკე სახელმწიფო სამონოზე და ამაზე არ გავაგრძელებ, იმიტომ რომ ბევრი მონაწილე ხართ ამ პროექტის. ეხლა მედიატორი. მედიატორი გახლავთ ერთ-ერთი გამორჩეული და საკმაოდ ძლიერი პროექტი, ასე ვთქვათ, შემდგარი პროექტი. და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ყველა კვირაში რუსთავიორზე ან სხვა საინფორმაციო საშუალებებში არ გავა სიუჟეტი, როცა მედიატორის მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგები არ გამოჩნდეს, არ გახდეს საყოველთაო. ესენი აკეთებენ მონიტორინგს როგორც თვითმმართველობის საქმიანობაზე, ისე სახელმწიფო ორგანოების საქმიანობაზე. ტურის მიერ გამომჟღავნებულია ისეთ საკითხები, მაგალითად ყველასთვის ცნობილი, მაგალითად თუ იცი თქვენ ბარბიცი ახლა რამდენად ჩართული ხართ, მაგრამ საკმაოდ აქტუალური იყო ორი კვირის უკან, მაგალითად ლარდო 18-ის თემა, როცა ლარდო 18-ად აჭმევდნენ სოციალურ დაუცველ ადამიანებს. ხო, წარმოგიდგენიათ, რომ ლარდო 18-ად შეიძლება ერთი დღის მანძილზე ადამიანი გამოკვიყო. ასევე აიდების საპარლამენტო კლინიკა, აქ ახლა შემიძლია ამაზე დეტალურად ვისაუბრო და ბევრი აბიტურიენტია და ცოტა მეც ვისაუბრებ ამ პროექტზე. აქ არიან ჩვენი მეგობრები, რომლებიც ამ პროექტის მონაწილეები არიან. პროექტი გახლავთ პარლამენტთან შეთანხმებით შექმნილი, ასე ვთქვათ, პარლამენტის მემორანდუმის საფუძველზე შექმნილი პროექტი თბილისში და ქუთაისში ხორციელდება, სადაც ახალგაზრდებს შესაძლებლობა აქვთ თავის თეორიული ცოდნა, რასაც იღებენ უნივერსიტეტებში, ეს ცოდნა პრაქტიკული რეალიზება გაუკეთოთ საქართველოს პარლამენტში. პროექტის მონაწილეებს შესაძლებლობა აქვთ გაესწრონ კომიტეტის თომებზე და თუ მომზადებული იქნება საკითხები, რა თქმა უნდა, ჩაერთონ ნებისმიერი საკითხის განხილვაში, რომელიც იხილება პარლამენტის საკომიტეტო თომის ღია სტომაზე.